მოგესალმებით, მეგი, მოგესალმებით. მოგესალმებით კიდევ ბათუმიდან. აი აჭარაში აინტერესებთ როგორც დანარჩენ სხვა საქართველოში უფრო აინტერესებთ სამუშაო ავტომობილი. კი ბატონო. რომელიც არის ტაქსისტვის, ხო? დიახ. და დღეში რამდენი კაცი კითხულობს, ხო, ბლომად? ძალიან ბევრი მსურველია ამ ავტომობილების. ჩვენ გუშინ წუხელ შემოვიყვანეთ ახალი მოდელის ავტომობილები. ხონჩი ყველა მიცის. ტაქსისტვის უკეთესი მანქანა ჯერ ქარხანას არ გამოუშვია. ეს არის იმ ხონჩის ახალი მოდელი, რომელსაც ყველაფერი აქვს რამე თუ არსებობს. თავისი რუსული ენოვანი მენიუ, შავი სალონი, 100%-ით ელექტრო და გაუმჯობესებული ყველაფერი და რაც მთავარია ეს მეგი ტაქსია. კი ბატონო. და უნდა იყოს უკან დიდი სალონი. ბაგაჟნიკი დიდი, ეს იცის მთელმა საქართველომ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ავტომობილი გაიყიდა და ამის სიმაღლეც ცოტა უფრო მეტია იმ პირველთან განსხვავებით. ამიტომ ეს ავტომობილები უკვე დიდი რაოდენობით მყავს, 100% ელექტრო. აი ეს 100% ელექტროა, ხო? დიახ, 500 კილომეტრს გადის ერთი დამუხტვით. ეს არის BYD, რომელიც გადის 510 კილომეტრს. 510 კილომეტრს და ესეც მყავს დიდი რაოდენობით. ამ ავტომობილებს ყველას აქვს გარანტია. პრობლემა რა არის საქართველოში? არის სერვიზი. ჩინეთმა გამოუშვა ისეთი ავტომობილები, არც კი დაესიზმრება იაპონელებს და არც კი დაესიზმრება ევროპელებს. ისეთი ავტომობილები გამოუშვათ. ჩვენ ჯერ ეს საქართველოში კიდე არ გვინახია, მაგრამ ჩვენ ახლა ერთ თვეში, ორ თვეში, სამ თვეში ისეთი ავტომობილები შემოვა საქართველოში, რომ უკვე ჩაანაცვლა, ხო ხედავ, ევროპული და იაპონური ავტომობილები უკვე ჩაანაცვლა, ხო? აი როგორ ჩაანაცვლა? სურველიც თანდათან იზრდება და ამ აქედან გამომდინარე ვხვდებით. და ახლა ჩვენ განახებთ ახალ მოდელს. კი ბატონო. საუკეთესო ქალებისთვის და მოდი ვაჩვენოთ ახალი ავტომობილი. მობრძანდით. აი ახალი ვარიანტი გვაქვს. ეს ახლა დღეს საქართველოში ქალბატონისთვის. კი. უკეთესი ავტომობილი არ არსებობს. ამან ჩაანაცვლა კიდევ ძალიან ბევრი ავტომობილი, ხო? კი ბატონო, გეთანხმებით, ძალიან ლამაზი ექსტერიერით და ინტერიერით. სალონის ფერი იმდენად მომხიბვლელია რა, არ მგონია ვინმეს გული რომ არ მოიგოს. აი შეხედეთ პროსტო, აი. ძალიან ლამაზია. აი შეხედეთ, აჩვენეთ.未来的路我与你相伴。 აი უყურეთ. თუ რამე არსებობს, ყველაფერი აქვს, ხო? დიახ. მე კი აბა ჩაჯიქი როგორ მოგიხდება? ხო და ახ. ხო მაგარია? ძალიან ლამაზია. აი ქალბატონისთვის ეს არის ზედ გამოჭრილი, აი კი ბატონო, ქალბატონისთვის დღეს უკეთესი რო არ არსებობს აი ნახეთ სიდენია. თუ რამე არსებობს მანქანას უნდა ქონდეს კომფორტ საკმაოდ 360 გრადუსი კამერა, რუსული მენიუ, რა ვიცი რა რა აქვს ამ ავტომობილს და უყურეთ, მეგი შეიძლება ადამიანს აქვს ფული, მაგრამ არა აქვს გემოვნება, ხო? რამდენიც გინდათ. ხო. აი უგემოვნო ადამიანიც ძალიან ბევრია ჩვენს ქვეყანაში და ისეთ ავტომობილს იყიდის, რომ იტყვი კაცო, ამან ფული როგორი შევაო, ხო? გემოვნება არა აქვს ზოგიერთს. ნუ უყურე, ჩინური, აი ჩინური. ნამდვილად გემოვნებიანი. ევროპისთვის გამოშვებული, ევროპაში ყიდის ეს კაცი, ხო? უყურეთ. ამის ფასი რა არის? 27900 დოლარი, სულ რაღაც. აი უყურე, 27900 დოლარი და კიდე დაგვევაჭრებიან და კიდე დავაკრებთ, ხო? უყურეთ, 27900 დოლარად. ეს ავტომობილი არის ელექტროც. კი ბატონო. და ჰიბრიდიც. ჰიბრიდია. აი წარმოიდგინე რა არის ჰიბრიდი, რო ავხსნათ ახლა ჩვენ მაყურებელს. ავტომობილი ჯამში გადის 1100 კილომეტრს. 1100 კილომეტრს. ნაწილს დამუხტვით 180 კილომეტრს, დანარჩენი შევსებული ბაკით ავზით დანარჩენს. ჯამში 1100 კილომეტრს. დაახლოებით მოიხმარ 3 ლიტრა ბენზინს საწოლს. ძალიან ეკონომიური. აი მობრძანდით, აი ნახეთ მისი ვიზუალი უკანა მხარეს. აი შეხედეთ რა ვიზუალი აქვს. შეხედეთ. კი ბატონო, მოყვება თავისი დამტენი. აქედან აჩვენეთ. მერაბი, ეს ავტომობილი მე არ ვიცი, აი სიდენიებს შეხედეთ. აი რა ავტომობილში ადარებ ახლა ამას? აი ქალისთვის, ხო? 27900 დოლარად მსგავს ავტომობილს დღეს ქვეყანაში ვერ ნახავ. ამან ჩაანაცვლა სახელი არ მინდა ახლა ვთქვათ, თორე ჩასაფრებულები არიან, თორე. არ ვთქვათ. ერთ სახელს ვიტყვი, ვითომ პოპულარული როა საქართველოში და უკვე 100% ჩაანაცვლა. აი წუხელს ჩამოვცალეთ და უკვე დღეს უკრაინელებზე გაყიდე, ხო ხედავ? კი ბატონო. მეგი, აი ეს არის წინა მოდელი ხონჩი, ხო? დიახ, 2025 წლის მოდელია, ესეც ძალიან კარგი ვარიანტია იმათთვის, ვინც აპირებს ტაქსაობას. და ამის ახალი მოდელია ის. კი ბატონო, 610 კილომეტრს გადის ეს ერთი სრული და არის ტაქსისტვის Z გამოჭრილი და ყავს ნებისმიერი რაოდენობა და მინდა უთხრა იმ ადამიანებს, ვინც მუშაობენ და ფული შოვნა რო უნდათ, რა ვიცი ახლა ამბობენ რომ აი ბათუმში მაგალითად ხო ბევრი გავყიდეთ და 300-400 ლარს შოულობენ დღეში. თუ შენ იმუშავებ ნორმალურად 300-400 ლარს შოულობენ, იმიტომ რომ 100%-ით არის ელექტრო. დანარჩენი ახლა რა ვიცი ეს ავტომობილები თითქმის იციან და გაყიდვადია და ძალიან მაგარი ავტომობილებია. ზიკერი 100% ელექტროა. კი ბატონო, სპორტული მანქანა. მოდი ერთი ზევიდან გადავხედოთ ახლა მთლიანობაში აბა როგორი ვიზუალი აქვს ჩვენს შოურუმს. აი ზევიდან უნდა გადავხედოთ ახლა. მოდი მეგი. მადლობა. აბა ვინ გაასწრებს? თქვენ ვერ მოგიგებთ. ვინ გაასწრებს აბა? აი აქედან გადავხედოთ, აი რა კარგად ჩანს ეს ავტომობილები. აგრეთვე ჩვენ გვაქვს სერვიზი ჩანაცვლების. შენ შეგიძლია მეგი მოიყვანო შენი წინა წლის მოდელი და ჩვენ შევაფასებთ და გაგატანთ ახალ ახალ ავტომობილს და ან დაგვიმატებს თანხას, ან დაუმატებთ თანხას და ამაზეც აგერ ხალხი მოსული არის და ყიდულობენ ავტომობილს. მე მინდა მთელ აჭარის მოსახლეობას უთხრა, რომ დიდი ჯერ ერთი ამ მხარდაჭერისთვის, ცენტრის გახსნის დღის მოსვლისთვის, ვინც ავტომობილები მოიგეს, იმათ ავტომობილები მიულოცოთ და მინდა უთხრა მთელ აჭარის მოსახლეობას, რომ დღეს მათე მოტორში არის ყველაზე კარგი ფასი და ამ ცენტრებს ყავს პატრონი და თუ ავტომობილს რამე პრობლემა ექნება, მაქსიმუმ ჩვენ ვეცდებით, რომ შევაკეთოთ ავტომობილი. მობრძანდით, მეგი აქ არის სამარმების გამზირზე ნომერ 45-ში. ჩაქვი. კი ბატონო. ჩაქვი უკვე მთელმა მსოფლიომ იცის. კი. და მეგიმ უკვე ჯერ არ შემოგვიყვანია ავტომობილი და ორივე ავტომობილი გაყიდე შენ ხო? ერთი აი ეს დიპალი. დიპალი და მეორე ახალი მოდელი ხონჩი. გისურვებთ წარმატებას. გელოდებით ნახვამდის.